ვმსჯელობთ ამ თემაზე და გვინდა ადამიანი, რომელიც იქნება მაქსიმალურად პროდუქტიული და მაქსიმალურად შესაბამისი სამსახურის სადაც დაინიშნა. სამთავარი მოკრივე არ უნდა იყოს. რატომ მოკრივე? მე არ ვიცი. ოღონდ ადამიანი მე არ ვიცი. მე არ ვიცი თქვენი შეხედულება არნოლდ შვარცენეგერზე, მაგრამ მე ვთქვი, რომ ამერიკის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული გუბერნატორია. რომელიც არ ცელს. ცოტა აკლია ჯანდურიას შვარცენეგერამდე. ერთი განსხვავება, რომ არ ცელს მოგავს. კი, მაგრამ ბატონო ლაშა, როცა ჯგუფი მიდის ადამიანთან და მათ შორის ცნობილი ჟურნალისტების ნათესავები, ახლო ნათესავები და აკეთებენ ორგანიზებას, პროვოცირებას რაღაც თემის. რაღაც სამბერ არ ვიცოდი, ისე ჩემი შეხედულებები დავაფიქსირე ჩემი საქციელით.